გამარჯობა. დღეს განვიხილავთ mid-range-ის ამომავალ ვარსკვლავს Motorola Edge 50 Fusion-ს. გავიგებთ თუ რა გამოარჩევს მას ამ კატეგორიის სხვა smartphone-ებისგან. Motorola 50 Edge Fusion-თან ერთად მის ეკო მეგრობულ ყუთში იპოვით დამცავ ქეისს და დამტენ კაბელს. მარტივი და დახვეწილი დიზაინიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ამ ასპექტში Motorola განსაკუთრებით ძლიერია. 6.7 ინჩიანი PowerLite Endless Edge ეკრანით, 144 ჰერციანი განახლების სიხშირე, 10 ბიტიანი ფერის სიღრმე, 1600 ნიტიანი სიკაშკაშე და 100%-იანი DCI P3 გაძლევთ ძალიან შთამბეჭდავ გამოსახულებას. 68 ვატიანი დამტენის თავით smartphone-ი სრულად დაიტენება დაახლოებით ერთ საათში. ამ მოდელს აქვს 50 პიქსელიანი მთავარი კამერა და 13 მეგაპიქსელიანი ultra-wide კამერა, რომელსაც 120 გრადუსიანი ხედვის არე აქვს. Ultra-wide კამერა კარგად იჭერს ეტელებს, რაც განსაკუთრებით შესამჩნევია ვიდეოებში. Motorola Edge Fusion 50 იყენებს Android 14-ს. შეგიძლიათ აიქონების, სპეციფიკური ექშენ ჟესტების თქვენს გემოვნებაზე მორგება. ამ ყველაფერთან ერთად დამატებითი ფუნქციები, როგორიცაა ThinkShield, იცავს თქვენ smartphone-ს და მის მონაცემებს. მისი საშუალებით ღებულობთ ინფორმაციას თუ კი ვინმე ცდილობს თქვენი smartphone-იდან მონაცემების მოპარვას. თუ კი ფიქრობ, რომ დროა საწყისებს დაუბრუნდე და დააბრუნო Motorola შენს ყოველდღიურობაში, შეგახსენებთ, რომ Motorola Edge Fusion 50 გელოდება ძუმერში. კარგად!